გამარჯობათ. მე ვარ ჟურნალისტი და როგორც ხედავთ, ვიმყოფებით გალერეაში. როგორც გვაცნობეს ახლა დაიკარგა ერთ-ერთი სოფლელი, ანუ ვილიჯერი. ის იძებნება რამოდენიმე დღეა უკვე. და რატომღაც თქვენ ვერ გაიგეთ ამის შესახებ. ახლა ჩვენ რატომღაც ვერ გაიგეთ და გეტყვით ყველაფერს. არ მიაწოდეს ეს ინფორმაცია, რადგან ჯერ არ უპოვიათ და ამაზე მიიტანეს ეჟვე. აქ ვერაფერი იპოვეს გალერეაში, რადგან გარე სურათები იყო, მაგრამ ჩვენ რაღაც დაკვირვების შედეგად რაღაცას მივხვდით. ამიტომ ახლა შევიდეთ. ნახეთ. ეს იღება. ვინ არის ეს? და ხდება. სკელეტონი. ხედავთ? აქ ვიღაცა მივაწყო ეს. რაში დაჭირდა ნეტავი ეს საიდუმლო. აქ კიდევ ხვდება ნახატი. და გარეთ რაც ნახატებია. ყველას გაღება შეგიძლიათ. აი ნახეთ. გავაღეთ კარები და ჩვეულებრივად გამოვედით. ამ ნახატს პირდაპირ გალერეასთან მივყავართ. გალერეას ნიშანთან. რას უნდა ნიშნავდეს ეს? ამას ახლავე გეტყვით. ეს მეცნიერი იყო ცოტნე არჩუაძე, რომელმაც რა გააკეთა იცით? გალერეა. ის გამოაცხადეს ამ გალერეის უფროსად და ასეთი აზრი მოუფიქრებია. ის, როგორც გვითხრეს, ერთხელ დაჭერილიც იყო. ამ კარებს როცა დავკეტავთ, ვეღარ გავალთ. აი ნახეთ. გაჩვენებთ ახლავე. დავკეტოთ კარები. ეჰე. კაი. გავაკეთოთ ისევ სურათი, როგორც იყო. Painting. ნეტამ რაში დაჭირდა? აქედან ვერ შევდივართ, ვერა. რადგან კარებები დაკეტილია, რომ ეჭვი არ მიიტანონ. მაგრამ აი აქედან კი არ არის დაკეტილი, რადგან ერთი ადგილი, ანუ მაინც შევიდნენ. და თუ დაკეტეთ, ვეღარ შეხვალთ, ახლა კი ჩვენ დავკეტავთ, რადგან ვერ მიხვდეს აქ ვინ იყო. მეორე სერია. ეს სერია კი დასრულებულია. დაგემშვიდობებით იქედან საიდანაც დავიწყეთ. კარგად, გალერეიდან. შემდეგ სერია.